ეს რიტუალები, ტრადიციები, ნაძვის ხისაწყობის მეთოდები, თითოეული მათგანი მნიშვნელოვანი და ინდივიდუალურია. ჩვენმა ჟურნალისტმა, ჩვენმა საყვარელმა ანდრო მჭედლიძემ გადაწყვიტა ენახა, როგორ აწყობენ ნაძვის ხეს ცნობილი ადამიანები: ლიზა ბაგრატიონი, ნოდარი კოხუციშვილი, მარიამ სანოგო და გურამ ბაღდოშვილი. ახლა თავად მოგვიყვებიან, როგორ ხვდებიან ახალ წელს და მოდით თქვენთან ერთად ვნახოთ ანდროს სიუჟეტი. ყველაზე დაკავებული ადამიანებისთვისაც კი ახალი წელი არის დღე, როდესაც ვახერხებთ მომიცალოთ ჩვენი თავებისთვის, რა თქმა უნდა ოჯახის წევრებისთვის და ერთი დღე ნამდვილ დღესასწაულად ვაქციოთ. ნაძვის ხე ერთ-ერთი ის ატრიბუტია, რომელიც სახალხო განწყობას გვიქმნის ყველა ოჯახში. მე გადავწყვიტე, რომ რამოდენიმე თქვენთვის საყვარელ ადამიანს ვესტუმრო და ვნახოთ, თუ რა განწყობის მატარებელია მათი ნაძვის ხეები. ლიზა, მაინც მოხვედი ხო? შეიძლება. კი, აუ. ესე იგი, რა კარგია, რომ არ შეთან მარჯვენა ფეხი შემოვედი. არ შემოხვიდოდი და ჩიჩილაკი, ნაძვის ხე და კიდევ ჩიჩილაკი. ხო, მიყვარს, როდესაც დღესასწაული იგრძნობა ყველგან და ყველაფერში. ემზადები საჩუქრების მისაღებად, ემზადები საჩუქრების გასაცემად, ემზადები გემრიელად მისართმევად. ვინც არ უნდა თქვა ზოგისთვის რაღაცა ახალი წელი, საცივი მზადება, რა ჩემთვის ყოველთვის ახალი წელი არის გოზინაყი და ჩურჩხელა. როგორც წესი, ისევ დედაჩემისგან მომაქვს. ან ვიღაცა მიგზავნის, ან დედაჩემი ამზე მიკეთებს და მოკლედ აი მანდ მათხოვრო. აი პირდაპირ გეტყვი. ჩიჩილაკი, რომელიც სხვანაირი კუთხით არის წარმოდგენილი შენ დასახლში და არის ძალიან ლამაზი და შარშანი ხო ძალიან დიდი. შარშან მედგა აი ამხელა ფონდა ქუდებით და მძივებით. თუ არის ნაძვის ხეს თან ისეთი ნივთები, რომლებიც კავშირდება ემოციასთან, მოგონებასთან. ეს მაგალითად ლიზა მაჩუკა, რომ მითხრა, რომ კურთხლის წელი მოდის და ის დაიკიდე აუცილებლად მითხრა. ამას აკეთებს შესანიშნავი ქალბატონი ხელით, აი ეგეთ ჩემ გვერდზე, აფთიაქში. მხოლოდ რამდენიმე სათამაშო მიკიდია წელს, არის თითქმის სულ ყვავილები და ნიკოლოზ რაჭველი მიკიდია, აქ რატომ როიალი რო ვიყიდე ეს თავის დროზე, ვითომ ნიკასთვის ვიყიდე. მე მე მივხვდი, რომ არაფერსაც არ ვაჩუქებ, მეკიდება ნიკა ჩემთან გადასარევად. შენ სახზე ვარ უბრალოდ, მართლა გაგიჟებული. აი როგორ გაგიჟებული ვარ, იცი რომ გავალო აი უნდა ვთქვა რომ ხალხნო გაგვირიე. მიდით. მიდით მართლა შემდეგ. 10 წლეულების მანძილზე ვაგროვებდი ამ ყველაფერს. აი რა გითხრათ, აი მოგზაურობებიდან ვარ შლაპის უცრო ეძახიან ამით ხელში, ხალიჩით ხელში. ნახატები, რომელიც ასევე ასოცირდება ჩემთვის, ჩემ სახლთან, იმიტომ რომ ბევრია ნახატ თაგანი კიდა ჯერ კიდევ დედასთან, გოგი მესხიშვილის საჩუქარი, ნიკაკოის ჩემი უძვირფასესი მეგობრის ნიკა მაჩაიძის, გია ყანჩელის ნოტი, რომელიც ერთხელ ეს სიმღერა მან მე მაჩუქა, ასე ვთქვათ. ვთხოვე რომ გია გეხოცები შენი ხელით დამიწერე მეთქი და წარწერე ჩემს საყვარელს გია ყანჩელის ხო. მინდა რომ მოგილო ცოტამდე გიშობა ახალი წელი და გისურვო ბევრი წარმატება, მართლა ძალიან მიყვარხარ სამი. ჩვენც ჩემო ძვირფასო, ჩვენც და ჩვენს ტელემაყურებელს და მინდა რომ სიკეთის წელი იყოს, სიყვარულის წელი იყოს, მშვიდობის წელი იყოს. ჩემი ხარცა მიხვალდა. ნოდარი, ანდრო, როგორი მიყარია, რა კარგი დროს მოხვედი. ნაძვისხე არ მინახავს შენ ახალწელს. ნაძვისხე არის საკმაოდ თვითონ ისეთი ძველი არის და უკვე დიდი ხანია გვაქვს და რაღაცები აქედან ბევრი დეტალი არის ჩამოტანილი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს მართლა რა. და გახსნათ განსხვავებული ნაძვისხე, მაგრამ ძალიან ძალიან ისეთი პატარა დეტალები, აი რაღაცები ნაჩუქარი არის რა, რაღაცა ხის სათამაშოები, გულის ეს ანგელოზები რაღაცები და რაღაცა ყველა თავის ენერგიას ატარებს. და რაღაცა ისე ტრადიცია იყო, რომ ბაბუა ჩემი აქ აივანზე კარებს აღებდა, ეტყოდა რომ მოგზანდით. და რაღაცა ყველა ესე ერთად ვიკრიბებოდით. ყოველ წელს არის ტრადიცია, რომ ერთისა, ნუ რაღაცა ალბათ მე მგონი ყველა საკრო ერთის სათამაშო მაინც ახალი რაღაცა დაამატო და ვიღაცა რაღაცას ჩუქნის და რაღაცა არის რა, მე ეს რაღაცა აურასავით იხსება. ნოდარი, მე მგონი რომ შენი ნაცვლად არის ემოციებთან კავშირში. მინდა თქვა, იმიტომ რომ თქვა ერთი, ანუ შეიძლება აქიდან იყოს მართლა 20 წლის წინ.
ایلی آمریکی دان چه می‌دونی نه امی تو آروم خوک تا می‌نیوم نه راحت به ایمت ابادم گونیو نه راحت ایمت ابادم بگم آره آت با دا اخا مخده قدرشی رومانی تاری اوزده شویدی قدری هره اما در ارت جیره دوگه چه مگو برمس تا ارت ارت ایک نمیشه اوری اخاست اوزده سمیتلی اما اگر اگر از سرام چه این یو شانی ستار اپنا از باو این سیمگیره تاری Yourself a merry little Christmas now. Maria, I'm Maria. نادوش خیلی رو گرچه وارچیه این رو چند زمان قلم بوده روی خسروی باید کمرس وارچیه دکلی وارچیه نادوش اوجاکی این کویکی به دیگه ایت هد تو از خوب نادوش خس خواتش هر ترادیسیا اگر از توی تاکوات خوب تو از خوب فیزیکور ات نادوش خس مرتوم تجربه رو میبینید سالس این ارتی ترادیسیا رو میخواد بیسم سفرشی را خالص از ترتی چه می خواهد بود از ارثی سه تماشا اوندا تمام تو تا ارثی سه تماشا اوندا گات خودست گات خواهد پاسخش گپلی آریس زوریکو اگه نگام رو دیدن رو چون شد نه گات چه خالد او تناره باف ایستی رو ورگایی که پر این دو ورگا ویگه آج خدای برافو مشو تبدیل سختی اخالت از آوتسیل بود تا میرم ویدیویی سخوگان است آوتسیل بلیت استی که تو خراغ تو زوج استان است چرچی رو بتوانی تا خبر ما آخر خد پرویت پیرا ساتسیوس چه میتوان کتاب ساتسیوی جرقی ده به بیاس کنم مابس آه دایی زوج استیساره ساتامش زوج است که کتاب ولی خامه دیمک Maria, میشه که می‌داره مگیلوت صدام دیگه چه باخت؟ مادر، کیسرو، بیبری بدنیار باشه. از اونجا خنده درم بازیت می‌زالیم می‌خوارس. تا بیبری سیکته بیبری بدنیاره. بعد آره چه ولی بوده؟ که دسر بیاوری تو سوزد سامو. تا چون است الان مقوله بود سه که دوست خلاکه دنات وود سودا بدنیار سیخارولیت تا آرما تا به سوزد سالس کیسرو. اش چه این باوشو بیس نادویس خیس تویری رو مثل تکه تبند؟ زالیم موداشی دنبروند. از زوالی سه تماشا بپیده کت. زوالی ما. مگر متصور دوم. درست عمره بی مودیان خلسکی دنبند. این دنات پاکیزی آریس. به خلسی بی ابشونه بود. من از تو گفتم رای می ترادیسیا رو ملیس نادویس خیس تناریس کارش. راست از فول اف می پارس خلافیس گانچه تخلبا. کی بدانه؟ آنو تو اخلاق من مگر تا گاریت کوچاشی شم خدا. رو ملی گذا. نیفتی رو میل تری داخل داخلو بیش خواهد است خواننده مگر اتی شمید زی آواگون نمیشه داد چه موقعی دویست تری خلا پری تیکویش هست میدونی در موتانی لی خوربالی دا از بابوات سویرا رو میل تات ایسه تو لامازی سعی ترسو را گذاشته گام ویده شمید زی میادیس که اتاق خود غلی بود میت سیگ داشت آرام و چرا چاده گام ویده شمید زی میادیس که اتاق خود غلی بود میت می‌دارم تا امتحان بیروسور با شودریس مکور شودریس مکور بلبس
ბედნიერი ახალი წელი და თქვენ შუადღის მთელ თქვენ პროდაქშენს. აი ყველა დამწერლის, დამწერლის ხმას, ოპერატორს, შუქებს, პროდიუსერს, ყველას ბედნიერი 23 წელი. მადლობა, კარგად იყავით, დავალებეთ. წადით. დიდი მადლობა და გილოცა 2023 წელს დავდეგ.